საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის საინჟინრო ეკონომიკის, მედია ტექნოლოგიებისა და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის დოქტორანტებთან ლექცია გამართა თემით თანამედროვეობის თეორიები. შეხვედრაზე ისაუბრეს სოციოლოგიისა და ფილოსოფიის დარგებში არსებულ უახლეს თემებზე და პრობლემურ საკითხებზე. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა. Мы фикров, რომ დღევანდელი ლექცია დოქტორანტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს უკავშირდება თანამედროვე ეპოქის ანალიზს. შეხვედრაზე ვისაუბრეთ თანამედროვე ეპოქის თეორიებზე და მის ანალიზზე, რომლებიც განსაზღვრავენ ჩვენი თანამედროვეობის ინტერპრეტაციებს. დოქტორანტული საგანმანათლებლო პროგრამებში კვლევით კომპონენტებთან ერთად არის ასევე სასწავლო კურსები, სპეციალობის სასწავლო კურსები და სწორედ ამ სპეციალობის სასწავლო კურსებში, ეგრეთ წოდებულ სილაბუსებში თემატიკებში ჩვენ ჩასმული გვაქვს ბლოკ სემინარების სახით ის თემები, ის საკითხები, რომლებსაც გერმანელი პროფესორები წაუკითხავენ ჩვენს სტუდენტებს, დოქტორანტებს, ქართულ პროფესორებთან ერთად.